Amna will takna dakhlo dokta sami ori ori sami tristuka. Kuta somer sat velo dit thavru bas kahe ke the bia. Ibis ba kita thai gra bibro theka chow badalo. Ta posta bisina gavi amoi tane dakare kuta. Ami tana guyan da kuta modro bas chetna. Agar ta taxi amodis. Agar chatra amodis. Agar dasul ta yutre chwa chila amodis. Agar pele agar amodis kuta. დასახლებული პუნქტი არის ყურადღებას არა გვაქცევენ როდესაც არჩევნები მოდიან მაშინას პირდებიან წყალი წამეერებს ჩამოვა ესებს ანუ ქუჩაში აგე რა ნახოთა იგი ყრია ჩამოტანილი ხრეში არ გვაქცევენ ძაგირას ნაგეკეთებიათ ხრეში უნდა დაეყარა დაყარე ნაგავ ვერ ჩამოდის ვერც ნაგვის მაშინა და ვერ სასწრებო და დაიკეტა მოძრაობა რო შევეკითხებ ძღოლს რომელიც ყრიდა გამევედი ციშკაში და ბზოლმა მითხრა მუნიციპალიტეტის თავმჯდომარემ დამავალაო. რიოჰესის ქუჩასთან დაკავშირებით აიქ ნაგავი რო არის დაყრილი, თქვენი კომენტარი მჭირდება. თქვენ არიცით როგორ არის თქვენი თქვენი ტერიტორია არის, თქვენ კურირებთ მას. რიოჰესის ქუჩაზე, აი გელათის ქუჩაზე რო მოხდა დემონტაჟი ბიბლიოთეკის და ნაგავი რო არის ატანილი რიოჰესის ქუჩაზე, რომელიც დაყრილი არის, მოსახლეობა არის შეწუხებული. მჭირდება თქვენი ოფიცი. მე ვიცი რომ ის თქვენი ბძანებით იყო გაკეთებული. აი ესე გავიგე მოსახლეობიდან და მინდა და თქვენ ბძანებით რა იყო გაკეთებული. აი ამ ნაგვის დააყრა. მე ესე მითხრა მოსახლეობამ ბატონო ნიკოლოს და. რა ოღონდ გაკეთებული. რა ჩემს ძანებს დაგავდა აღრევებს.